გამარჯობათ მეგობრებო, ფოთელებო. მე ვარ ლილი ტუხაშვილი, რომელიც ვიმყოფები ამჟამად ახალი ექიმი ჩამობრძანდა ჩვენთან, მარიამ აზარაშვილი. ძალიან თბილი გოგონა, ძალიან კეთილი. ენით ისე მომეფერა, ისე გული გამეკეთა, როგორც თითქოს და არაფერი არ მტკიოდა. ძალიან კარგად მიმკურნალა, კმაყოფილი ვარ. ემოციური ვიყავი, ყველაფერი მაწუხებდა. ამჟამად მე ყველანაირად კმაყოფილი ვარ, მოხიბლული ვარ, ცხოვრებას წაშლილი მქონდა, მაგრამ ცხოვრება მინდა რომ ვიცხოვრო და ვიყო ჩემ ოჯახში და ჩემ ფოთლებთან. ვისაც გაწუხებთ რამე, შეგიძლია მობრძანდეთ ახალ რაიონში. იკითხოთ მარიამ აზარაშვილი.